ინვესტორს მოვახსენებთ ასე. პირიქით ამ ქალაქში ჩნდება რაც შეიძლება ბევრი ინვესტორი. ინვესტორთა ჯგუფი არ მოგვიტანს კარგ. ინვესტორი ცუდია. ყველა არის ბიზნესმენი. ბიზნესს ყოველთვის შეეცდება რაღაცა რომ გააკეთოს თავისაკენ სწორ, მაგრამ მით არსებობს ინსტიტუტები, მით არსებობს ურთიერთობა, ეს არ უნდა გაკეთდეს და ამაში არის ზუსტად თუნდაც პროფკავშირები, თუნდაც სახელმწიფო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. პირველი ინვესტორს ამაზე შეთანხმდა. ინვესტორი არის ყველა თითოეული ინვესტორი ამ ქალაქში მოსაფერები. ინვესტორი რაც შეიძლება ბევრი შემოვიდეს, ეს არის ამ საქმის არსი ხალხო. რადგან ეს არ იქნება, სხვა რამე უნდა იყოს. ინვესტორს სჭირდება მოფერება. ნებისმიერი ქვეყანა, განვითარებული ქვეყანა ეფერება თავის ინვესტორს. სალიოლიაო ჭიათურაში. არც ერთ კომპანიას არ უნდა ქონდეს, არც წარსულს, არც ახლანდელს და არც შემდეგს. GM იქნება ეს თუ ვინც იქნება, იმიტომ რომ ინვესტორი ვიცი მე, რომელიც ჩამოვა, რაიმეს შემიქმნის ღირებულს და დამასახლებს. აი იმას შეიძლება ველოლიაო, მაგრამ კაც ჩემს წიაღისეულზე, აი ესე პირდაპირ გამზადებულზე რომ მოდის და ფულს რო შოულობს, იმას კი არ უნდა ველოლიაო. რა აქვს ჭიათურელს სალიოლიაო GM-თან? 1500 ლარად ყავს იაფი მუშახელი დასაქმებული და პირიქით თავის საქმეს იკეთებს და ბევრჯერ ვთქვი, რომ კახეთიდან ვერ ჩამოიყვანს აქ მუშებს და ვერ მიცემს 1500 ლარს და ვერ ამუშავებს. პირიქით ჭიათურელს იყენებენ, რომ შედიან მიწაში სიკვდილის ფასად, თავისი ჯანმრთელობის ფასად და ამას არ უნდა ამადლობდნენ. პირიქით ჭიათურელები უნდა ამადლობდნენ იმ კომპანიას, რომ ფულს რო შოულობ აქ, შენ არ ჩამოგიტანი აქ და მანქანებს არ უშვებ და ტელეფონებს არ ქმნ და კოკაკოლას არ ასხავ თუ რა მნიშვნელობა აქვს. პროდუქტს კი არ ქმნი. ჩვენ გამზადებულ პროდუქტს იყენებ და ჩვენ გვიყენებ ამის მუშახელად, იაფად და პირიქით ეს.